Mogi salmebit, cu enukurep Different George, da dres kide erti zalian magari video gvekneba. Dres gachvenebt tu rogor unda gamotsvalot Kia Rio-ze saqvavis filtri, romelic mdebareobs saqvavis bakshi. Cinasar da like es video da davitskvat. Podișii mi-a mogihadot imis gamo rom eseti didi pauza gamo gvida arghze da didi khania videoebi ar damedia, magram qualapers tavis mizezi aqs rogorc itkvian, igegmeba beuri akhali da saintereso video, amitom darchit arghze da vitsats gamoqerili ar gaqt autsilbadat gamoiqeret. Rats sheekheba chuans benzinis filtrs, mankanis tsvis sistemis ert-erti mtavari kvanzia es benzinis filtri, amitom autsilebelia rom is tsorat da kargat da efekturat mushaobdes. Amitom chuen gamoqsulit zvel filtrs dges da davaqenem takhals. Ei, sări, smuglu, ce anii axali s-a tăiat filtrul, da? Am lămazmas de aici nept, sueli filtrul s-a găurat. Smuglu, tău ți-l lătunda măxnat. Ai sidenia o cana, romelit să se gîxne bășem de gnaire, tăi da axlo tămâd gîlepși, aux, seti. Ai seti, cunob câbi, romelit am usat ceuia. Erti aket, erti ikit xarista, ai aș șuvași aux, ai seti șurupi o cania. Și aș tebi la gâtșinut. Ai როგორც ხედავთ, ai am adgilas, da, იჭერს აი აქ, ეს საუცილებლად უნდა მოხსნათ, და ჩვეულებრივად უკვე ამოვა თქვენი სიდენია. Ai ეს არის ჩვენი საწვავის ფილტრი, თავის პომპასთან ერთად, რომელიც ჩასულია ბაქში. Რაც შეეხება ამ მსგავსობას, ეს არ შემჩნიოთ, იმიტომ რომ ეს რატომღაც ისე ჩაეწება. Nu, suana irat, veram o vigă, am uitat. Dedi problema e sarari, gidomi sa tuis, arna e disconfort sa arceknuis, rogur ciho, i se vede aedeba. Am uitat, gavog zelot, ce ani sakva. Vadrop tam sahuraus, rogur ciho dot, a e sar fuel pump, e ti, rogur ciho, e sar tam ciho, onda am oricot. Da, cocaut am ancanas rom, are mușos titon pompam, da titon satva is milepsi, da satva uicaris, is rom bolum de gamu ideunos. Ეს ნიშნავს იმას, რომ საწვავის მილებში გამოილია საწვავი და უკან როცა გამოვაერთებთ ამ მილებს თვითონ პომპისგან, აღარ დაგვეღურება სალონში ისეთი დიდი რაოდენობა. Ასე ვიცით, რომ დავიწყებთ თვითონ პომპის ამოღებას. Აუცილებლად უნდა მოხსნათ მინუსი კლემა. Და შემდეგ უკვე შეგვიძლია თავისუფლად ამოვიღოთ. Აი ეს. Ახლა შეგვიძლია უკვე თავისუფლად ამოვიღოთ ჩვენი პომპა, ჩავხსნათ კონექტორები და გავაკეთოთ რის გაკეთებასაც ვაპირებთ. Მოკლედ რას ვაკეთებთ? Აუცილებლად დაგვჭირდება აი ესეთი რამე ტრიაპკა, ნაჭერი, დაგვჭირდება რამე ბანკის მაგვარი, რომ შეუშვიროთ უცებ ასე ვთქვათ იმ აბრატკის მილს, რომ არ დაიგვაროს. Რაც შეეხება თვითონ აი ამ მოწყობილობას, ეს ჩვეულებრივად უნდა აუწიოთ ვინაიდან ზის გერმეტიკზე, წებოზე და უკან დაბრუნებისასაც შემდეგ უნდა დავსვათ გერმეტიკზე. Ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ ამის აწევა. Ადვილი არ იქნება, მაგრამ სხვა გზა არ არის. Მოკლედ. Აი ასე გამოიყურება ჩვენი ესე იგი პომპა, ზემოდან ძალიან ბინძურია, ამიტომ ეს ცოტას გადავწმინდა, რომ დავინახოთ სად რა ხდება.
ასევე აუცილებლად დაასურათეთ, თუ პირველად არაკეთებთ ამას, დაასურათეთ აი ესევე, ანუ სად რა არის შეერთებული, რომ შემდეგ არაგერიოთ და რამე კაზუსი არ მოგივიდეს. Ესენი არის, როგორც ხედავთ, ანუ ელექტროობის ასე ვთქვათ კაბელები. დანარჩენი ეს არის უკვე პადა ჩააბრატკა და უნდა ჩავხსნათ ესენიც. ამიტომ ვაჯობია მოვამზადოთ. It was at this moment that he knew. He fucked up. Ну, როგორც ხედავთ, მაინც დაგვეღვარა. Ბევრი არ არის, მაგრამ ну, расвизат. დიდი არაფერი არ მომხდარა საშიში, ვინაიდან ეს ყველაფერი მაინც უნდა მოიხსნას და გაიწმინდოს ბოლომდე, ამიტომ ნურაფერზე ნუველოთ, თავია გავაკეთოთ step by step, ასე ვთქვათ, როგორც გაჩვენეთ, რომ მაქსიმალურად ცოტა საწვავი იყოს დარჩენილი მილებში. Ესეც ასე. აქ ყველაფერი დავამთავრეთ და დროა უკვე ქვევიდან შევძვრეთ და მოხსნათ ბაკი. Breaking news. დავიწყე მოკლედ აწევა მანქანის დამგრატით, რო ჩამომეხსნა ბაკი და გამეწმენდა და გამერეცხა მთელი ამბები, მაგრამ ის ჩემი დამგრატი რაც მაქვს არც თუ ისე სანდოა და ვერ შევძელი იმ სიმაღლეზე აწევა, რომ მანქანა შემეკენებინა აი ამას, იმიტომ რომ რაც არ გამოდის, ვერ წევს იმ ხელაზე და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ისევ შიგნიდან ამოვიღო ეს პომპა მთლიანი და იქნებ შიგნიდან ამოწმინდო და ამოურეცხო რამენაირად ამოვაშრო ეს ბაკი. ეს არის ჩვენი პომპა, მთლიანად სტანცია. წეგანაც кайხან იღურებოდა, როგორც დაინახეთ. საწვავი, ამაში კიდე არის. აი აქ არის მიერთებული საწვავის ფილტრი შიგნით. და ხა, დავცვალოთ ბოლომდე ეს და გაჩვენებთ, როგორც უნდა გამოცვალოთ ახალი ფილტრი.
მოკლედ ესია. გიჭევა და გოგოებო, დაშლილია ჩვენი სტანცია, როგორც ხედავთ. ჩვენ პაპლაუკით თავის ყველაფრით, აი ეს არის ჩვენი პომპა. ბენზონასოსი ეგრეთ წოდებული. აი ეს არის ძველი ფილტრი. აი ამ ახალზე გადავაწყობთ და ერთი რაღაც მინდა გაჩვენოთ. არ ვიცი რამდენად გამოჩნდება. აი თვითონ შიგნით დამხელა სიმუქია, ანუ გაშავებულია ეს ფილტრი ფაქტიურად. აი ხალთან შედარებით. აი აქ კარგად ჩანს. ასე რომ ნამდვილად აქვს აზრი ამის შეცვლას. ახლა გადავაწყობ იმ ყველაფერს უკვე ახალ ფილტრზე და გაჩვენებთ მიღებულ შედეგს. მოკლედ გადავაწყე მეგობრებო. აი ეს არის ძველი ფილტრი, რომელიც აღარ დაგჭირდება დიდი ალბათობით. აი გადავდოთ. აი ეს ჩაყენებულია უკვე. აი როგორც ხედავთ, ეს ახალი ფილტრი ყველაფერი ავაწყე როგორც იყო. შეძლებს და გوارად გავწმინდე. და დრო არის ჩავაყენოთ უკან, მაგრამ სანამ ჩავაყენებთ, შეიძლება უცნობოდ უნდა ჩავიხედოთ თვითონ ბაქში. თუ რა ხდება ბაქში. ნახოთ როგორ მდგომარეობაშია შიგნით. ბენზინი გვაქვს, რამე ნაგავი გვაქვს თუ რა გვაქვს. ერთი პატარა დეტალი კიდევ, რომელიც დაჭირდებათ რომ იცოდეთ. მოკლედ აი ამ ადგილზე უნდა გაჩვენოთ თუ რა ხდება. აი ესეთი ამბავია. ანუ ძველი კონექტორი არის პირდაპირი ფაქტიურად და ამ ახალს გვერდზე ქონდა ესეთი გამოშვერილი. ამისთვის აკეთებთ რას? ანუ ეს დაახლოებით აი ამ ხელა იყო. თუ ბალგარკით გადააჭრით ცოტას. რატომ? იმიტომ რომ ანუ იმ ხელაზე იყო გამოშვერილი, რომ პაპლაუკს ედებოდა და პაპლაუკი ანუ აი აქ სადაც ბოლომდე ჩამოდის, ანუ ბოლომდე არ ჩამოდიოდა და აი დაახლოებით ესე რჩებოდა. ეს სხვაობას მოგცემთ იმაში, რომ ამაზე დაბლა არ ჩამოვა ფაქტიურად და ანუ არასწორი ასე ვთქვათ ბენზინის ათვლა გექნება თუ რამდენი დარჩა მანქანაში ბაქში. ამიტომ ამას გადააჭრით, ვინაიდან არაფერ შეჭirdებათ რომ ამაზე გრძელი იყოს. შეგიძლიათ უფრო ბოლომდეც გადააჭოთ, მე ბოლომდე არ გადავაჭერი, მაინც რა ვიცი. თავის დაზღვევის მიზნით არაფერში არ არის საჭირო, მაგრამ მაინც მოკლედ გადააჭრით, კარგად გასუფთავებთ, რომ რაღაც ისინი არ იყოს დარჩენილი შიგნით. და ეგარი და იქ ეს ძველი აღარ გჭირდება. ამას კიდე ახლა წავალ და ჩავაყენებ თუ. რაც შეიძლება ბაქს მეგობრებო, აი ხა ჩაგახედებთ თუ რა ხდება ბაქში. ანუ შიგნით არის ჯერ კიდევ ბენზინი, როგორც ხედავთ. ნუ უკვე ყვითელანთებულზე გავაკეთე მე ყველაფერი, მაგრამ მაინც საკმაოდ არის შიგნით. ნუ თვალით რო უყურებ, სადღაც ერთი 4-5 ლიტრა მაინც იქნება კიდე. და შემდეგ გასაკვირად მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ სუფთაა ბაკი. გასაგებია, რომ ბოლო 1 წელი სუპერით დავდიოდი მხოლოდ, მაგრამ მე მაინც მეგონა, რომ ძალიან ბევრი ნაგავი იქნებოდა შიგნით. მაგრამ როგორც ჩანს, საკმაოდ სუფთაა ბაკი, ამიტომ ამოშრობას და ამოწმენდასაც ასე ვთქვათ გადაუჩით. ჩავაყენებთ ახლა აქ ახალ ფილტრიან თვითონ ძალიან სტანციას და ეგ არის და ეგ. მოკლედ ჯერ დაუჭერთ სამბოლზე. მაინც ყოველი შემთხვევისთვის შეუერთოთ ყველაფერი
დავკოკოთ მანქანა, ნახოთ რომ იქოქება და შემდეგ უკვე დაუჭერ დანარჩენ ბოლტებსაც. Ყველაფერი შეერთებულია როგორც იყო. Maximalurat. Შევეცდები კიდე აქედან ამოუწმინდო ყველაფერი ეს ჭუჭკი. Სანამ უკვე საბოლოოდ აქ გერმეტიკს დაუსმევთ და დავკეტავთ. Ეხლა შევამოწმოთ მანქანა თუ დაიქოქება და შეგვიძლია გავაგრძელოთ მუშაობა. Სანამ დავკოქავთ, ესე იგი, უნდა დავაბრუნოთ ეს მწველი, რომელიც ამოვიღეთ თავის ადგილზე, ვინაიდან ამის გარეშე არ ჩაირთვება ჩვენი საწვავის პომპა. Ai ese. Da, și urtut, ce-i acumulatoris clema. Urtut, სანამ დავკოკავთ თავიდან ზამოკის გახსნისას ალბათ მოგისმენიათ პატარა წუილის ხმა რომ მოდის, ეგ არის აი ზუსტად ბენზინის პომპის ხმა, რომ აკაჩავებს ბენზინს და მიაწვის ძრავამდე. Ამიტომ მე ვაკეთებ ესეთ რაღაცას, რამდენიმეჯერ, ანუ უბრალოდ დაკოქვამდე გავხსნი ზამოკს და ჩავკეტავ, რომ რამდენიმეჯერ დააკაჩაოს, ასე ვთქვათ, ეს ბენზინი მიიტანოს იქამდე და შემდეგ უკვე ვეცდებით დაკოქვას. Გავიგეთ ხმა. Გამოვთოთ. Კიდე მეორე წავაკაჩავებინოთ. ერთიც და შემდეგ შეგვიძლია დავკოქოთ. Ვანახოთ. მე მგონი ყველაფერი კარგად არის. შევამოწმებ 2 წუთი, 3 წუთი მექნება ჩართული მანქანა დაკოქილი და ვნახოთ რა იქნება. თუ ყველაფერი კარგად არის, უკვე გადავალთ დახუფოზე ყველაფრის და თუ არა და მოგეწყვით აპდეიტებს. Მოკლედ როგორც ხედავთ მეგობრებო, ყველაფერი გამზადებული იმისთვის უკვე რომ დავამაგროთ უკვე სიდენია თვითონ. ეს სახურავიც უკვე ავიყვანე გერმეტიკზე, საკმაოდ ისე კარგად თელიღამი მქონდა ფაქტორი დატოვებული და გამაგრებულია, უკვე აღარაფერი აღარ ჭირდება ამას. დავაფარებთ ახლა ასე ვთქვათ სიდენიას და ეგ არის ამ ორ დღეში პლუს ნუ ვიარე სწრაფათას ნელათას ისეც ესე მოკლედ დავტესტე ეს ბენზონასოსი თვითონ. Da, benzonasosi da, tavis filtri raz da oqene moqlet ro realurat mushaobdes da mas tvet ras abmet ragats gadaketos an ragats sarkondis adgili amdom da oqenot ekha sidenia da egaris da ek ჩვენი სიდენიაც მზად არის, ჩვენი ბენზოფილტრიც მზად არის, შეგვიძლია ვიაროთ. Მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. Მადლობთ რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. Იმედია მოგეწონათ და დაგეხმარებათ ეს ვიდეო. ცოტა დიდი გამომივიდა, მაგრამ როგორც ვთქვენ, ინფორმაცია ბევრი არასდროს არ არის, ამიტომ ვინც ინფორმირებულია, ის შეიარაღებულია. ვისაც არ დაგილაიქებიათ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო. ასევე გამოიწერეთ არხი, გამომკვევით სოციალურ ქსელებში. წინ კიდევ ბევრი საინტერესო ვიდეოა. მომავალ შეხვედრამდე.